Mădlo, bătrân, tăvșu, mărim, o gisam, mi-i colegi, vă adres, sa comitetul Mosmenis, o scondă, ce însă șoliba, cu ei mșe la mave teme bze, mșe vețe bi gușin, ce mi sa ubris teme bi. Agar gavi me oro, tum ca vera uți tebi am ambas. Îmi chiar tim să rog beur, ce lui sa ubret, mai înț, ide vertel, colegi, bistui sa starau, ca zgodu bistui sa. Moclet afcerot istura ambos tres canoni. Treondeli canoni ambos rom eronul bankshi, roațeurian sapcioși, paus banki schemzoaneli, prezidenta codebuli, tak paus sam schemzoaneli sami muadgile, viceprezidente bat codebuli. Esa treondeli gomareoba. Agretue canoni ambos rom banki schemzoaneli sanu prezidentis. Movale oba, tu ma sașe uzlia movale obișe sulebanis. Avarari gadat gadat, ce mdec? Movale oba, asuleps romelime viceprezidenti. Anu muadgile. Esa drevandeli canonis chanatzeri. Anu ramohte bahual, tu prezident Svada Gauvida, da ahali Hemzoaneli Șerceva Gacianurda, an zeg, rodesa cahal Hemzoaneli Savicevsa, izșeleba și uzlot gahtesta, asi ce mdec? Vohteva isrom, dreistui sarsebuli, ani momentistui sarsebuli, sami muadgilidan, erterti și asulem smismovale obas. Kolegebs, umravlesobidan, act legitimuri. Kitwa, promhomar, jobia, canonis donezei, osgarko eulis, tu vin asulem smismovale obas. Trebuie să smogoare bulia și da urtiertobebit. Imtorom banki sapcios ceure bishegah seneb danishnuli arian chuens mier sakartvelos prezidentis tardgenit. Shesavamisat mati magali legitimatsia azleut mas kanonit uplebas tavad gansazuron bankis prezidentis kandidatis vinaoba da tsarudginon sakartvelos prezidents tavad daumtkitson bankis prezidents viceprezidentebis kandidatebi da tavad gansazuron sva sakitxebi. Așa că am sami muadgili din Romeli da ikneba movaleobi shemsrulebeli. Tu gvinda rom es kanonis doneze daregulirdes, rom shignit rame gaugebroba arikhos, amashi gamoqvebit batonebo, to ki batono, mashin raoknat kanonshive chavtserot, rom am sami muadgilidan ert-erts bankis prezidentis tsardginebit, bankis sabcho ganotsesebs pirvel muadgilet. Da, pirveli muadgili asrulebs movaleobas. Ეს იქნებოდა ძალიან მარტივი ცვლილება, რომელსაც არ ექნებოდა არც ერთი კითხვის ნიშანი. Იმიტომ რომ ამ შემთხვევაში პარლამენტი შეინარჩუნებდა ეროვნული ბანკის კონსტიტუციურ სტატუსს და დამოუკიდებლობას. Ამ გარდამავალ პერიოდში, როდესაც პრეზიდენტი მიმავალია და ვადა უმთავრდება და ასე შემდეგ, არანაირი კითხვა არ გაჩნდებოდა იმის თაობაზე, ხომ არ არის საკადრო ჩარევა და რაღაცებს ხო არ ცდილობს ავიდან ავიცილოთ, შეიძლება რაღაცა, რა ვიცი, ხიფათები. Მაგრამ არა Canonul sus, care am eșe muctavaza. Pirveli versii, autorul bis Gurtsfelova, da sa pasebelia. Ma ta igre sta pirda pirda ceres, da vama to tahal, tanam de oba, ce mă uit, pirveli muadgili, tanam de oba, tam tanam de oba, zi, avir ciot vinme, vinme, vin, babim ce urebidan, romlevi, cahla, utanam de oba, bi arien. Anu, sulia dria, da Gurtsfela, gitres, romari, si interesirom, banki, stau do Hemzoanelis, vovale, obișem suleblat, canis azuros, vinme, dar aim sami muadgilidan. Rațari ara legitimuri, rațari ara gonivruli, ramat sa aim sahura, seriozuli critica, sa aim sa organizația vispridanac, pentru că aset moment și aset i čareva, pirveli muadgilis gamovleni, suisa haligzis gacena, sruliad salsahad, șavi tetrze, citlit tetrze tugnebot. Metroid obsimaze, რომ აქ სხვა ინტერესია და რა ის რომ ბანკის შიგ ბანკს მიეხმაროთ იმაში რომ სამ მოადგილეს შორის რომ ვერ გამოავლინოს მოვალეობის შემსრულებელი ამით ქვეყანა დაიქცევა და პრობლემაც ამაშია. Გუშინდელი განხილვის შედეგად ითქვა რომ ხო არ დავამატებთ მეოთხეს სვანაირად გავაკეთებთ და ახლა შემოთავაზებული ეს სვანაირად კეთება. Ოღონდ იმავეს კეთება სვანაირად. Ნაცვლად იმისა რომ საქართველოს პრეზიდენტის მიერ წარმოდგენილ ჩვენს მიერ დამტკიცებულ რვა წევრის მიერ არჩეულ სამ მოადგილეს ვანდოთ მათივე ხელმძღვანელის მოვალეობის შესრულება თუ ეს საჭირო გახდა
მაშინ როცა სიტყვა მოადგილე სულხან საბადან მოყოლებული დღემდე ერთადერთ რამეს ნიშნავს, რომ მოადგილე რო ხარ ვიღაცის, თუ ის ვეღარ ასრულებს იმ ადგილზე თავის საქმეს, ესაა განწესებული იქ და მარნა შეასრულოს. Ახლა ახალი ვერსიით, მეორე წაკითხვით რაც არის შემოთავაზებული, აქ გვეუბნებიან რომ არა, ზოგადად დავადგინოთ რომ იყოს ორი ვიცე-პრეზიდენტი, ერთი პირველი ვიცე-პრეზიდენტი. Ოღონდ ახლა არსებულ სამიდან რომელი გაუშვათ სახლში? ანუ მოდი გარდამავალდებულებას ჩავწეროთ, რომ სანამ რაღაცე მოხდება ვინმეს ვადა გაუვა, არა უშავს იყოს სამი ვიცე-პრეზიდენტი და ერთი გახდეს პირველი ვიცე-პრეზიდენტი. Anu ეს ინტერესი რომ ვინმე სხვა და არა ამ სამიდან ყავდეს ჩვენ ბანკში მოვალეობის შემსრულებელი თავმჯდომარის, თუ ეს საჭირო გახდა, ეს ინტერესი რჩება ამ კანონის ინტერესად და სინამდვილეში ამას ემსახურება პირველი ვერსიაც და მეორე ვერსიაც. იმიტომ რომ დღეს კანონი ზღუდავს სრულიად ლეგიტიმურად, სრულიად აბსოლუტურად კანონზომიერად ბანკის ხელმძღვანელის მოვალეობის შემსრულებელთა წრეს, მისი მოადგილეებით და სამი ყავს, რვა კაციან, რვა წევრიან ორგანოში თავმჯდომარე სამი ყავს ასეთი. და ამ სამით ზღუდავს იმ შესაძლო მოვალეობის შემსრულებელთა წრეს. ეს სამი ამ საბჭოს მიერა არჩეული მოადგილეებად, ვიცე-პრეზიდენტებად. დი როცა ამ სამს ირჩევდნენ დანარჩენი წევრები, მათ იცოდნენ ვის ირჩევდნენ, სად ირჩევდნენ. იმიტომ რომ კანონში ეწერა რომ პრეზიდენტის მოვალეობას ასრულებს რომელიმე მათგანი. Anu მათ აქვთ უმაღლესი ლეგიტიმაცია, აქვთ უმაღლესი, რა ვიცი, ფუნქციების დატვირთვის და დაკისრების შესაძლებლობაც და ასე შემდეგ. მე უხერხულება ხოლმე რაღაცა ისეთი არგუმენტების მოსმენა იმ ხალხისგან, ვინც ზუსტად ვიცი რომ კარგად იციან რაშია საქმე. რომ იქნებ იმ სამიდან რომელიმე არა აქვთ ისეთი კვალიფიკაცია, რომელიც დროებით მოვალეობის შესრულებას ჭირდება და რატო შევზღუდოთ ბანკი და ასე შემდეგ. ხალხო, რაზე ვლაპარაკობთ? დავსვათ საკითხი, იქნებ პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილეებიდან ვინმეს არა აქვს ეს კომპეტენცია და ამიტომ მოდი დავუშვათ, რომ რაღაც საჭიროებში ვინმეს სხვა დავასახელოთ კიდე მოადგილედ. იარა მოადგილეთ, რომ ირჩევ ადამიანს შენ თვითონ, სურ ვაკაციანი ორგანო სამს რო ირჩევ მოადგილედ. ესე იგი იმ ხალხს ირჩევ ისეთებად, რომლებსაც შეუძლია მოვალეობის შესრულებაც. და ჩვენ როდესაც ისინი ეროვნულ ბანკში გავამწესეთ პრეზიდენტის წარდგინებით, ჩვენ მათ მივანდეთ დანარჩენი საკითხები, ჩვენ ამ საბჭოს წევრებს მივანდეთ ბანკის პრეზიდენტობის კანდიდატის გამოვლენა და პრეზიდენტისთვის საქართველოს პრეზიდენტობის წარდგენა. ანუ უხერხულიც კი არა, ეს ისეთი არგუმენტებია, no comment რო უნდა თქვა ადამიანმა, მაგრამ რადგან მეორდება კიდევ მეორე. ახლა რატოა ეს აურზაური? მე არ ვიცი რატომა, მაგრამ ხედავ რომ არის. ესე იგი არის ან რაღაცა ხიფათის განცდა, რომ პრეზიდენტსა და მთავრობას შორის, უმრავლესობას შორის არსებულმა პრობლემამ რამე ხიფათი არ შექმნას ბანკში. აქვე ვამბობ ამ კანონის არ მიღების შემთხვევაში, თუ მისი მიღების შემთხვევაში, ნებისმიერ შემთხვევაში. ჩემი თხოვნა მიმართვა პრეზიდენტისადმი არის და იქნება, რომ ამ კონკრეტულ შემთხვევაში, არავითარ შემთხვევაში არ გააკეთოს ის, რომ არ დანიშნოს საბჭოს მიერ წარდგენილი კანდიდატი. იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, ვინ რომ დოდის არის თქვენ და მართალია მთავრობასა და პრეზიდენტ შორის კინკლაობაში, ეს ის შემთხვევაა, როდესაც პრეზიდენტმა თვითონ შემოგთავაზა ამ რვიდან ყველა დასანიშნად საბჭოში და პარლამენტმა თითოეული დაუნიშნეთ იქ, იმ ვარაუდით, რომ თითოეული მათგანი შეიძლება და გამხდარიყო პრეზიდენტი. და დანარჩენი ჩვენ ვანდეთ თავად ბანკის საბჭოს წევრებს, მათ გამოავლინონ საკუთარი წრიდან ვინმე და შესთავაზონ პრეზიდენტს. მაგრამ მე არ ვიცი, იქნება სხვა ხიფათიც არის. უბრალოდ ახლა აქ რომ დავიწყო ვარაუდების გამოთქმა, მე ვიცი, რომ ამაზე აეგება კონტრარგუმენტები და ასე შემდეგ. მე არ ვიცი, კიდე რისი ვარაუდია, რომ შეიძლება საბჭომ არ წარადგინოს სასურველი კანდიდატი პრეზიდენტად, რა ვიცი, რატო არ წარადგინოს? ვინ არის საბჭომ? მტრები არიან? თუ მტრები არიან, გვითხარით. თუ მტრები არიან და აქცევენ ქვეყანას, მაშინ სხვანაირად უნდა მოუაროთ ამას და რა ვიცი, იმპიჩმენტი და პარლამენტმა უნდა მივიღოთ ზომები. თუ მტრები არ არიან და გონიერი ხალხია და დღემდე ბანკს მართავენ, მაშინ უნდა ვანდოთ მათ ამ საკითხების გადაწყვეტა. რა არის ინტერესი? რომ
Mainz da Mainz. Am uheșit charevit. Dalian damu uki debel da saptilo institutci. Institutis șidat schaurebaș. Soret sacadro sacmianobaș. Dam concretul șemtoaș, am canonis, danișuleba esaris. Ideu meure. Krahsnas gza, sami arsebuli muadgilidan, vinmes hvistuis. Pirueli muadgileobis statusis de minicebis, da șesabamisad bankis droebiti martvelis statusis minicebis. Ეს არის ამოცანა. Ამიტომ მე როგორც პარლამენტის წევრი და იმედი მაქვს ყველა ამ შემთხვევაში ოპოზიცია უმრავლესობა არ ვიცი ვინც ნებავთ აქვს ხედავთ ის ხალხი ყველა ჩვენ დავნიშნეთ თუ რამე უბედურება ხდება გვითხარით და ამ კანონით ის უბედურება ვერ მოგვარდება თუ უბედურება არ არის მაშინ რატო ვქმნით ამ უბედურებას ახლა მაშინ როდესაც თავად ეროვნული ბანკის წარმომადგენლები გვეუბნებიან დაგვანებეთ თავი არ გვინდა ასეთი რაღაცეები ნუ აგვირევთ სიტუაციას იმიტომ რომ ეს არის ჩარევა და თავისთავად კონსტიტუციამ ასეთი დანაწესი რომ გააკეთა პრაქტიკულად სასამართლოს იქეთ სხვას ვერავის დავასახელებ სადაც ამ დონის დამოუკიდებლობაა რომ საბჭოს წევრები დავნიშნეთ და მერე წევრები თვითონ შიგნით პრეზიდენტობის კანდას გამოავლენენ ვიცე-პრეზიდენტებად დანიშნავენ ხალხს გაანაწილებენ მათ შორის ფუნქციებს და ასე შემდეგ ეს არის აქ მეგობრებო პრობლემა ეს არის ჩემი აზრით თუ კანონი იქნება ხარდაჭერილი ეს იქნება დაუშვებელი და გაუმართლებელი ჩარევა სწორედ ამ შემოვლითი გზით არგუმენტები იმის შესახებ რომ კი მაგრამ ხო უფრო მეტ ხალხს ბატონმა ამუკრამეს ეგ დამისვა ჩამჭრელი კითხვა კი მაგრამ აი საბჭოს წევრების რატო უზღუდავთ რამეს რას ბრძანებს ბატონმა ამუკა ვინ რას უზღუდავს იმ ხალხს აერჩიე სამკაც მოადგილეთ და ეს არის შეიძლება ხალხს იყვნენ მოადგილეები მაგრამ როცა ყავს უკვე მოადი ახლა ახლა რო აკომპლექტებდეთ ანუ კანონს ახლა დამწერდეთ და მოდი ახლა რაღაცები ჩავწეროთ ეს გასაგებია და უკვე მომხდარია იმ საბჭოს ყავს პრეზიდენტი რატო შეუზღუდოთ ახლა იმათ უფლება რა რა უფლებას უზღუდა ვის უზღუდა უფლებას რატო უზღუდა უფლებას პარლამენტში ახლა შემოსული წევრები რო არიან ახლა ამის გამო კომიტეტებს თავმჯდომარეები გაუშვათ რომ ან თავიდან ავირჩიოთ რომ ესე იგი ამათ კომიტეტში თავმჯდომარეობის საშუალება აღარ აქვთ არჩეულია ის ხალხი გარკვეული ვადით მოადგილეებად ანუ მოვალეობის შესაძლო შემსრულებლებად არჩეულები არიან რა შუაში აქ იმ ხალხს რას უზღუდავ არაფერს არ უზღუდავ გათავისუფლდება თანამდებობა და ნებისმიერი შეიძლება აღმოჩნდეს იმ ადგილზე ეს არის წესი და კანონი და ეს გავიგე ვიღაცას ალბათ ეს არგუმენტი არგუმენტად მოეჩვენება ესეც მესმის უბედურება იმაშია მამუკა ბატონო რომ ეს ქვეყანა ახლა ისე დღეშია რომ რაცა უნდა თქვა თქვენ ერთი ნაწილი მოსახლეობის დაიჯერებს ეგრევე და მეორე ნაწილი არავითარ შემთხვევაში არ დაიჯერებს იგივე მეხება მეც აქამდე ამიყვანილი საქმე რომ და მამუკამ თქვა ესე იგი სწორი ან ესე იგი არასწორი დათომ თქვა ესე იგი არასწორია ესე იგი ასე შემდეგ მაგრამ მე გონია რომ ამ ქვეყანაში ცოტა სხვა ხალხიც დარჩა ჯერ კიდევ ამ საქმის მწოდნეები პროფესიონალები არ ვიცი ინსტიტუტებში მომუშავეები და ამ დარბაზში მე ვერ ვხედავ ვერც ერთ ადამიანს და ყველას ისე ერთნაირად არ ვიცი რომ ცხადია კოლეგებს მაგრამ ჯერჯერობით არ მაქვს ეჭვი რომ ვინმეს არ ესმის ახლა რაზეც საუბარია ну გასაგებია უმრავლესობა და იღებს გადაწყვეტილებას იღებს პასუხისმგებლობას და შემდეგ მაგრამ მე მინდა ყველას თხოვოთ გავითვალისწინოთ რომ აქ საქმე არ ეხება ისეთ პუნქტივნეულო თემას ისეთ კეთილშობილურ თემას როგორც არის წარმოჩენილი და წარმოდგენილი პირველი რომ გვინდა რაღაცა მოვაწესრიგოთ ბანკის ფუნქციონირებაში არა ბატონებო მოწესრიგება თუ გინდა მაშინ მაქსიმუმ იმას შეიძლება ჩავერიოთ რომ დავადგინოთ კანონით რომ ამ სამიდან გამოვლენილი იქნეს ვინმე მოვალეობის შემსრულებელი ანუ ვიცე პირველი ვიცე მეორე არ არის ეს ასე და ეს არის არასწორად მოყვანილი არგუმენტი და სრულიად არარელევანტური რომ დემოკრატია და უფლებები გვინდა დავიცვათ იმ წევრების ვინც ბანკში წევრი სტატუსით არიან და მეტი არაფერი და რატო ისინი არ შეიძლება იყვნენ ყველა შეიძლება იყოს როცა ამისი დრო მოვა ნუ პრეზიდენტი ახლა ვიღაცა პრეზიდენტი აღარ იქნება მე შეიძლება ვიღაცა გახდეს პრეზიდენტი ამით ვინმეს უფლება კი არ ილახება ამით ინსტიტუტების საქმიანობაზე წუხთან შეძლებთ თხოვთ გავითვალისწინოთ ის რომ ამ თემას აქ კონსტიტუციური უფლებამოსილების დანაწილების ნაწილში ჩვენი მხრიდან არასწორი პოლიტიკური ჩარევის ძალიან დიდი ელფერი
და ამას ჩემი ინფორმაციით ასე ხედავს საერთაშორისო საზოგადოებაც, მისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი აქვს ფინანსური სტაბილურობა და ამ საკითხებში სტანდარტების დაცვა. დიდი მადლობა.